გადავწყვიტე წმწვანე მონასტერში და ბორჯომის ხეობაში წამოსვლა. ესე რა, მოკლედ მოვედით. აუცილებელი არის რომ ბავშვები ვაკარებ ხოლმე აქ, იმიტომ რომ არ გავიცხდეთ ჩვენი კულტურა და ჩვენი ეს ისტორიული ძეგლები. აუცილებელი არის რომ ბავშვი მინახავ, ყოველთვის ჩამოდიოდ ხოლმე და ასე ვუხსნით რა არის. წავაკითხეთ კიდეც სადაც მოსულები და დავიწყოთ ჩვენი პირველი ძალი არის ეს. ხარი წყარო ხო და ბავშვები გადმოდი მაქედან შენც ჩადი და გასინჯე მიდი და იქ ესეთი კი არ იქნება ის არის ჩემი ნათლული, ეს ჩემი ნათლული ძმა, ეს ჩემი გოგონა. გამარჯობა. ჩემი ვლოგში ხართ თუ არ ვიცი, YouTube ვლოგი ხავ? არა. წავედით. მიყვარს აქაურობა ძალიან. ბევრი სიმწვანეა და ძალიან ლამაზია. მოსე ამოდი. აქ ხვები ცურავს, ხავსი აქვს. მოვედით. აი მე ბავშვებიდან და კრიფო გზადა გზა. არა, იქით იყო წამოგაჩვენო. მომასეს გამოჩნდა. დაილაცა საქართველოს ბუნება. მოდი აქეთ, მოდი. გამოდი მაქედან. საქართველო გაჩვენებთ. მოსეს მოდი აქ. აგერ მოდი. აქ შედით ამ პატარაში. რა არის საქაბა გითხარ? ადამიანის ჩონჩხები. საძულე. საძულე რა. აჰა. კი. მოდი. საძულე აქ, მოდი. ის არ შეიძლება თუ არა. აკა შენაკეთ უნდა დაქმედი დადე. შენ შედი ნახე. შენაკეთ დაქით აქეთან შეიხედე, არ ვიცი ზუსტად შეგვიძლია თუ არა. არ მოკიდო ხელი.
ჩემი წალი მონასტრის უკანა ეზო. ეს არის წყალ. თუ დალია მომეცი. ხახები დაგისწრალ და რასაკეთებ? ამას გამოულება არ სჭირდება. აი ჭიქა, კოკა. აი ჭიქა. მომემეთ. მათი მომედი, ამივსა. მათხთა დერა დედი უკან. მათე, ეს დედი დედი. მადლობა დე. დავიდით ხო? მანქანისკენ. ეს ისი მომინახულებით. ეხა დავიდით ან წაღვეში, ან სერაფიმ საროველზე. ხაში გადავწყვეტ. მამათა მონასტერია და ზუსტად არ მახსოვს რომელი. გადმოსახედია რაღაც ალბომაზე. თქვენ ხო არ გახსოვთ რა ქვია ახალციხეში? ხო. ეხა უი ჩვენ ის არ ნახეთ? მოდი აბა აქეთ ნახოთ. როგორ ჩანს ხანხან წყალი არის ხოლმე ადიდებული და ესე არჩა. ეს არის ბერების სიცხე, ვინც აწამე აქ და დღემდე არის შემონახული, აი ესე ხვებზე. დღემდე არის შენარჩუნებული. აი მან დარახვი და ჩამოდიდა დიკო. ეს მინდა ბერების სიცხე და ერთ-ერთი იყო აქედან ბერუაშვილი, როგორც გადმოცემა გვეუბნება. თუ წყაროებს დაუჯერებს მოკლედ. ეს ისე ჩაურნი. მე ამდენ საუკუნე ეს წყალი მოედინება და როგორ არის ისე შენერჩუნებული. ისე მოგვიგო მაგვიძახი ხოლმე რომ უნდა წახვიდეთ აი ყონა ჩულები და დაათვალიერებინოთ და გააცნოთ ჩვენი ისტორია აუცილებელია. ესე არის შენერჩუნებული დღემდე. ამდენი საუკუნისა კი იცით. ისეც არ გაგვწნენახი და არ ხარცნა ყოფი აქეთ, რიცხვთა მოხვიდი და უცხრებად ნახოთ წყალი მონასტერი, ეს არის საოცრება. ესა ნაირსახეობა ესა. ეს პატარა არის ახალ დაბანე. მოტიკია. აკაკი გადაუბრეთ ეს პოლისტიკ გამოდადგება. Смотрит на вас. Да. Ахлос меди. Чем телефонში რა? Она не кусается? Нет, какой кусается. Она не кусается. Ара, ара. Ой, не зрак. Садится там за загадчим, здесь да мере чему увидишь, мы сидим, то ли чудово. აქ ინტერნეტი არის წესლია. მიღება არა აქვს. დავედით მათთან. ქართულებს რა რაღაც მოკლედ. მოდი ვარ.
ზე რა ხდება ვაფშე ეს რა არის? ხომ მოვედით სერაფიმ საროველის მონასტერში. აქ სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, როგორც ხვდები. უკანა აქვს მე მგონი რუსებს გაშლილი რაღაცას იღებენ და მთელი საპარკინგე ზოლი არის დაკავებული აბსოლუტურად ყველაფერი და მანქანა უნდა დააყენო, რა ვიცი, ტყეში შენ თვითონ რო ვერ დადგები სხვანაირი, არ ვიცი აქ მრევლი როგორ ამოდის. ძალიან ცუდია რა ესე არ ითვალისწინებენ ამ ყველაფერს. ესე ლამაზეც დაწარი ვიშები აქაურობა და სამთაში კიდე უფრო ლამაზია ხოლმე აქაურობა. გადასახეც აკეთებმა არ გადავარდე მას. ამას კიდე არ მომწვე? კი. მაგრამ ახლა სხვა რაღაცებს აკეთებენ ახლა. ადაპტირებული ჩასასვლელი, ვისაც უნდა რომ ის თაქსურული რა ჩავიდეს და ვერ ჩადიოდნენ კიბიდან, უკვე შეძლებენ რა ამაზე ისახეთ. ამაზე ეს უკანა მხარე. მანქანისთვის უნდა დავიხო. წავედით, მოსე ჩამოდი დაბლა. მოსე დაბლა ჩამოდი. წაყევი შენ ძმას და ვაჩვენოთ ხლა სად იყო დათვი. სერაფიმ საროველს როლოცულობდა, სატყავდა დათვი, აბა ვაჩვენოთ, წამოდი. ის ჩააჩვენე, ეს ქვაროდებს რა არის, აუხსნათ, მოდი აბა. მიდი დავიწყო თქვიდან. აქ რა ხდებოდა დე? აქ რა ხდებოდა დე? აი ფერწვიმა აიტყობა. ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ბილიკის დასაწყისიო. აქ შეგიძლია რომ ჯვარი მოიხსნა და დაალაგო. ეს ძალიან ისამადლიანია, ნახე. სერაფიმ საროველი ცხოვრობდა ტყეში. მოიხსნა შენ ვარ? შენ ვერ მოიხსნიდი, ისე შეგიკარი. და მე კიდე ხალი მომიღე? არა, არა, ვერ მოიხსნი. შენც ვერ მოიხსნი, არა უშავს გეკეთოს. თხილა ცირბილი არ შეიძლება. ვიზაუც გამოვა ჩიფტა და ძოლა და რომელიც თავს იდევ შენ მანიფაქტს
ჩვენი ბოლო ლოკაცია. ძალიან მოყვარს ეს ადგილი ბორჯომში და ახლა ხოლმე სულ აქ მოდივართ. ყველაზე გემრიელი საკვებია ახალი. მოკლედ კარგი სიტუაცია ყველაზე. ახლა ზოგადად Ну, сиси, не кидай.